ჩვენი შეხვედრები კონგრესში, ახლახანს დავასრულეთ შეხვედრა კონგრესმენ ადერჰოლტთან, რომელიც ამავდროულად არის საგარეო კომიტეტის წევრიც და ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციის წევრი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაში. ჩვენ გვქონდა საუბარი საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე და იმ მზაობაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ გავაუმჯობესოთ ეს ურთიერთობები. ასევე კონგრესმენი დაინტერესდა ოკუპაციის საკითხებით, რა ვითარება ოკუპირებულ რეგიონებში და ჩვენ მას ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდეთ ამ თემაზე, ასევე იმ საფრთხეებზე, რომლის წინაშეც საქართველო დგას. ქონდა საუბარი ასევე საქართველოს ტრანზიტის ფუნქციაზე და დაკავშირებადობის ფუნქციაზე და ჩვენ სტრატეგიულ როლზე ამ მიმართულებით და ასევე შევთანხმდით, რომ როგორც მეგობრობის ჯგუფის, საპარლამენტო მეგობრობის ჯგუფის წარმომადგენლები, ჩვენ ამ მიმართულებითაც აქტიურად ვითანამშრომლებთ. ასევე კონგრესმენი ცნობილია მისი, ესე ვთქვათ, დაინტერესებით ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხებში და ჩვენ შევთავაზეთ, რომ ამ საკითხებზეც ერთობლივად ვიმუშაოთ საქართველოს პარლამენტმა და ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა.